미안해 알겠지. 콜라타우르스 나피리 기타 상부스로 몸사코리 바스가 საკრებულო ვალდებულებებს იმცირებს ეს სულაც არ არის კარგი პირიქით ვალდებულებები მეტი უნდა აიღოს მე ვამბობ ზოგადად რა არის ორ ხელისუფლებას შორის ასე ვთქვათ ბალანსისა და ვერტიკალის ურთიერთობის საკითხი ზედა დონის ხელისუფლება აწესრიგებს იმ საკითხებს რომელსაც ქვედა დონის ხელისუფლება ვერ აწესრიგებს ის საკითხები რომელიც ადგილზე წყდება ისე რომ არ საჭიროებს ზედა დონის ხელისუფლების ჩარევას იქ არავითარ შემთხვევაში ამბეჭდებით